დღის ამ საათზე რუპორით დაიწყო გამოცხადება, რომ ჩამოდით და ჩამოვედით მობილიზებულად ადამიანები. ეს თუ იყო არასწორად და თუ არ იყო ნორმალურად გათვლილი, ეს უკვე სხვების გასარკვევია ჩვენ საიდე. რა უნდა გწოდნოთ? მეგონა რომ ის იყო უსაფრთხო ადგილი და მივედი იქ. იქ იყო უამრავი ხალხი, იქ იყო ორგანოს თანამშრომლები, მაგრამ ამდენ ხალხში ეს საწყლები ამოირჩნენ. როგორ შეიძლება რომ მიხეილ სააკაშვილმა ამდენი ხალხი იმსხვერპლა და მისახირებას კიდე დღეს აგი დედაშვილი მსხვერპლი მოყვა? ხალხო, სანამ ვერ გაიგო ამ ხალხმა რომ ნომერ პირველი მტერი დღეს ქვეყნისთვის, ხალხისთვის, ჩვენთვის, ქართველებისთვის, ქართველ ყლაპი არის მიხეილ სააკაშვილი. დღეს აქ უნდა იყოს იმდენი ხალხი, რამდენიც იყო ამ მემორიალის გახსნაზე. პირველ რიგში მე გულისხმობ ქუთაისის საზოგადოებას, მე სულას თელ საქართველოს. ეს არის დაინგრა ეროვნული ძეგლი, ჩვენი ეროვნული ადგილის თავშეყრის მოგონების მიდის მიზან მიმართული გრევა ეროვნული ცნობიერების და ეროვნული საგანძურების. დამკაცრაც დაემართ ამ ოჯახს, რომ მეუღლე და შვილი ორივე ერთად, ეს არის პირდაპირი დანაშაული. მიშა არის დასაკავებელი, არამცუ ის ვის დაანგრია, იმიტომ რომ დაანგრევინა დაჩქარებული წესით, არასწორად უამრავი ასაფეთქებელი არ იყო მაგდენის საჭირო. გული მტკივა ეგ რო უყურებ ეხლა ქუთაისში, ხო მაპატიო, ძალიან მიყვარს მე ქუთაისელები და სუყანა, მაგრამ დღეს არ უნდა იყოს აქ ეს 200-300 და 500 კაცი. მთელი ქუთაისი და მთელი საქართველო უნდა იდგეს აქ. უნდა დავდგეთ ერთად, სხვა გამოსავალი არის ამ ტირანს, სხვა ვერანაირად ვერ მოვიცილებთ. გარანტია ქონდეთ რომ ბედიერად იცხოვროთ, რომ თქვენი შვილები დაცულები იყოს, დაცულები რო იყოს. ჩვენი გარდილი ბოლში დაიღუპოთ და დაგარიებო მთავარი. დროშა რაფერ შეიძლება. მოხდა ტრაგედია, გვეყობა ის ტრაგედია. ჩვენ გვეყობა ის ტრაგედია. აქ მემორიალთან უნდა აშენდეს რაც განკუთვნილი იგი. ხო წაიქცა, ბავშვი ხო დაიღუპა. ხო და მემორიალთან უნდა აშენდეს პარლამენტი. იბავშვი სახელზე. როგორ სასადი გარდილებული ყველა ვიყავით, მაგრამ შენ მოხდა ტრაგედია. დენი ხნით ადრე. ფირაობით, ფირაობით. ყველა გვარტხილა და ორგანოს ვიჩრავდი. თვით იგი უნიცმალიტა და ყველა დადიოდა. გვარტხილებდა. ცნობის მოყარება თითოეულ ჩვენ დაკარგა. ალბათ იმასაც უნდა და ყურება და შეეწირა დედაშვილი. გვეყოლება, გვეყოლება, გვეყოლება. ახეთიჭი მე ყავს პრეზიდენტი. და გვინდა იგი. დაგვანებეთ თავი, დაგვანებეთ თავი. ერთით მიცვალებულებს პატივი ეცით, მიცვალებულებს და წაბძანდით. მიშაში ვჯერავს ყველას, ქეც აკეთებს, გამოგვახედია ცოტა თვალები, ძალ ყველაფერი გააკეთე. არ გვინდა სხვა.